პირველი ოფიციალური ვიზიტი პრემიერის რანგში. გიორგი გახარია ბრიუსელს პანდემიის პირობებში ესტუმრა, რაც იმას ნიშნავს, რომ მედიის წვდომა შეხვედრებზე მინიმალურია უსაფრთხოების ზომებიდან გამომდინარე. თუმცა ირკვევა დეტალები არსებული ინფორმაციით, ყველა შეხვედრაზე არჩევნები ერთ-ერთი მთავარი თემაა და ეს ნატოს გენერაულრი მდივნის განცხადებაშიც გამოჩნდა, რომელიც ამბობს, რომ მოლოდინი საპარლამენტო არჩევნების უმაღლესი სტანდარტით ჩატარების მიმართ მაღალია. პრემიერობის რანგში გიორგი გახარიას პირველი ოფიციალური ვიზიტი ევროკავშირის დედაქალაქში გამკაცრებული წესების დაცვით მიმდინარეობს. მიზეზი პანდემიაა, მედიას შეზღუდული აქვს შეხვედრებზე დასწრება. გახარიას არც ჟურნალისტების შეკითხვებზე უწევს პასუხის გაცემა. გამონაკლისი ნატოს შტაბ-ბინა გახდა. ნატოს გენერალურ მდივანთან 45 წუთიანი შეხვედრის შემდეგ მხარეებმა მედიისთვის ოფიციალური განცხადება გააკეთეს. დემოკრატიული არჩევნები, სამართლიანი სასამართლო რეფორმა და შავი ზღვის უსაფრთხოება, ეს ის მთავარი საკითხებია, რაზეც აქცენტს იენს სტოლტერბერგი აკეთებს. გენერალური მდივანის გამაფრთხილებელი გზავნილის შემდეგ გიორგი გახარიამ არჩევნების დემოკრატიულად ჩატარების პირობა დადო. ვიმედოვნებთ, საქართველო უზრუნველყოფს, რომ მოახლოებული არჩევნები უმაღლესი საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად ჩატარდება. ეს მნიშვნელოვანია საქართველოსთვისაც და ნატოსთვისაც. აღნიშნე, რომ განსაკუთრებით მნიშვნელოვანია სასამართლო სისტემის რეფორმირება და ასევე დემოკრატიული კონტროლი უსაფრთხოების სამსახურებზე. ჩვენ გამოვთქვით მზაობა რეფორმების გაგრძელების თაობაზე სხვადასხვა მიმართულებით. ასევე მნიშვნელოვანია არჩევნები, რომელიც ახლოვდება. მთავრობა ყველაფერს გააკეთებს თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების ჩასატარებლად. პრემიერის პრესსამსახურთან გაკეთებულ კომენტარში საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრმა ყურადღება ევროინტეგრაციის მნიშვნელობაზე გააკეთა. თუმცა ზალკალიანის პასუხიდან ირკვევა, რომ საქართველოს ინტეგრაციისთვის ნაბიჯები კიდევ უფრო აქტიურად უნდა გადადგას. ევროკავშირში ინტეგრაცია საქართველოს საგარეო პოლიტიკის მთავარი პრიორიტეტია. ხაზი გაესვა მის ადგილს და როლს შავი ზღვის რეგიონში. ჩვენ გვჭირდება მეტი ჩართულობა, მეტი ინტეგრაცია, ფიზიკური ინტეგრაცია. ჩვენ უკრაინასთან ერთად, ბუნებრივია, და სხვა ნატოს წევრ ქვეყნებთან ერთად, რომლებიც შავი ზღვის რეგიონის წევრები არიან, ვაპირებთ, რომ კიდევ უფრო გავაძლიეროთ ეს განზომილება და საქართველო უნდა იყოს იქცეს ერთგვარ როგორც უსაფრთხოების, ასევე ეკონომიკის ჰაბად. ოპოზიცია ნატოს გენერალური მდივანის გზავნილებს საგანგაშოს უწოდებს. ოპონენტები მართულ გუნდს აფრთხილებენ, თუ არჩევნები დემოკრატიულად არ ჩატარდება, სანქციები ამოქმედდება. პროცესი უკვე დაწყებულია. კონგრესის საბიუჯეტო კომიტეტმა დახმარების 15% გაყინა. ნატოს გენერალური მდივანი ერთის მხრივ უცხადებს ხარდაჭერას ჩვენს ქვეყანას, საუბრობს ისეთ პრობლემებზე, როგორიც არის მართლმსაჯულების დამოუკიდებლობა ქვეყანაში და გვაფრთხილებს, რომ მოახლოებული არჩევნები იქნება უკიდურესად მნიშვნელოვანი ტესტი ჩვენი ქვეყნისთვის. საკმარისი შეიძლება გახდეს მხოლოდ რეფორმის პროცესი, რომელიც უნდა დაენახა მათ შორის ჩვენს პარტნიორებს ნატოში, მაგრამ ეხა უკვე მე მგონი ეს ეტაპი დადგა, როდესაც ახალმა ხელისუფლებამ და მთავრობამ დააჩვენა სხვა დინამიკა და სხვა ტემპი. ჩვენ გვჭირდება გარკვეული ძალისხმევა მისთვის, რომ ნატოს წევრებს შორის, ისე როგორც ევროკავშირის წევრებს შორის, ჩვენ ქონდეს სრული კონსენსუსი და არც ერთი კითხვის ნიშანი აღარ ჩნდებოდეს. ამას სჭირდება მუშაობა და ამას სჭირდება როგორც ხელისუფლების, ოპოზიციის ერთობლივი ძალისხმევა. ევროკავშირი საქართველოს 129 მილიონი ევროთ დაეხმარება, რომელიც კორონავირუსის შედეგად საქართველოში არსებული სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესებას უნდა მოხმარდეს. ჩვენ არაერთხელ გვხსმენია კრიტიკა იმის თაობაზე, რომ პრემიერის რანგში გიორგი გახარია ამ დრომდე არ ყოფილა ჩამოსული ევროკავშირის დედაქალაქში ოფიციალური ვიზიტით. ამ თემაზე დღეს ფორმულა ნიუსი ესაუბრა ევროპული ფასეულობების ინსტიტუტის დამფუძნებელს, დიპლომატს მამუკა ჟღენს, რომელიც ამბობს, რომ მიუხედავად დაგვიანებული ვიზიტისა, ეს ვიზიტი მაინც უფრო უნდა შევაფასოთ როგორც პოზიტიური, რადგანაც მისი თქმით მაინც იქნა გაჟღერებული ის, რომ სწორედ საქართველოს მოსახლეობის არჩევანი არის, რომ ჩვენი ქვეყანა რაც შეიძლება მალე გახდეს ევროპული ოჯახის წევრი. ასევე ის აცხადებს, რომ სავარაუდოდ და არ გამორიცხავს, რომ არჩევნებამდე მართველმა გუნდმა არაერთხელ ისაუბრო სწორედ ამ ვიზიტთან დაკავშირებით და ამ ვიზიტის კადრები ჩვენ სავარაუდოდ უნდა ვიხილოთ მართველი გუნდის წინა საარჩევნო კლიპებშიც.
სიხარულოდ მეტყობა ღირს შესანიშნავით, რომ ქვეყნის მთავარი პოლიტიკური თანამდებობის პირი მისი მანდატის განმავლობაში პირველად საკმაოდ დაგვიანებით, მაგრამ მაინც ერთხელ მაინც ახერხებს და ამ მანდატის განმავლობაში ეწვია ბრიუსელს. შეხვედრების დროს მთავარი გზავნილები ეხება არჩევნების სამართლიან ჩატარებას, ისევე როგორც დემოკრატიული ინსტიტუტების მშენებლობის მნიშვნელობას. არ იქნებოდა საარჩევნო კლიპები ნორმალური, თუნდაც თუ ერთი კადრი მაინც არ იქნებოდა და უშუალოდ ევროპის დედაქალაქიდან. აქედან გამომდინარე, ალბათ ესაც საკმაოდ მნიშვნელოვანია და ჩვენი მოსახლეობა და ყოველ შემთხვევაში ქართული ოსნების ჩეველი კლიპებში ბრიუსელს ნახავს. ჩვენი ევროპული არჩევანი საერთოა როგორც ქართული ოსნების სამომრჩევლისთვის, ასევე სხვა ამჩევლის საქართველოს მოსახლეობის დიდი უმრავლესობისთვის. შესაბამისად, როდესაც მათი რჩეულები მაინც პატივს დებენ და ბრიუსელთან მაინც კონტაქტები და ურთიერთობები გვაქვს, რა თქმა უნდა, ეს მათთვისაც საციხარულო იქნება. გიორგი გახარია ოფიციალურ ვიზიტს ბრიუსელში ხვალ დაასრულებს და კიდევ ერთი საინტერესო ფაქტი ისიც არის, რომ ამ დრომდე არ ჩატარებულა ასოცირების საბჭოს მორიგის ხდომა. ეს საბჭო ტარდება ყოველწლიურად მას შემდეგ, რაც საქართველოს ხელი აქვს მოწერილი ასოცირების ხელშეკრულებაზე. საბჭოს ხდომა დაგეგმილი იყო მარტში, თუმცა პანდემიის გამო ის გაურკვეველი ვადით გადაიდო და ახლა გიორგი გახარიას პირველი ოფიციალური ვიზიტი შემდეგ საინტერესოა, შედგება თუ არა საბჭოს ხდომაც წლის დასასრულამდე და ამ საბჭოზე საქართველოს ხელისუფლებამ და მინისტრთა კაბინეტმა უნდა წარადგინონ ანგარიში, თუ როგორ ასრულებს საქართველოს სწორედ აღებულ ვალდებულებებს.